ვალმარკი ძალიან მნიშვნელოვანი და ძალიან კარგი კომპანია, რომელიც მე ძალიან მიხარია, რომ საქართველოს ბაზარზე არის შემოსული. ეს არის კომპანია, რომელსაც ყველა ის სერტიფიკატი აქვს მიღებული, რომელიც არის აუცილებელი საკვები დანამატებისთვის. ვალმარკი არის კომპანია, რომელიც ექვემდებარება ევროპის წამლის სააგენტოს მკაცრ დირექტივებს. აქ მწარმოებლის მაღალი სანდოობა, არის ევროპის წამლის სააგენტოს რეკომენდაციის ქვეშ და არის მაღალი სანდოობის მქონე კომპანია. ეს არის ევროპული 40 წლის გამოცდილებით, საქართველოში უკვე 10 წელია ევროპული ხარისხი და წარმოების უსაფრთხოება არის ჩემთვის იმის გარანტი, რომ ყოველთვის კარგი ხარისხის იქნება და თავის ფუნქციას შეასრულებს. პროდუქცია იწარმოება ბუნებრივი ინგრედიენტებით და ფლობს არაერთ საერთაშორისო სერტიფიკატს. ვალმარკის ყველა პროდუქტი აბსოლუტურად სანდოა და ეს დადასტურდა უკვე ბოლო 10 წლის განმავლობაში ჩვენს მიერ ამ პროდუქტების პრაქტიკაში გამოყენებით. ვალმარკი პაციენტს თავაზობს ხელმისაწვდომ ხარისხიან და ძალიან პოპულარულ პროდუქციას. სასიამოვნო, რომ ბაზარზე არსებობს ვიადერმი, რომელსაც ჩვენ ვიყენებთ ჯანმრთელი თმის, ფრჩხილისა და კანისათვის. ვიადერმი იყო ის პირველი ნუტრიკოსმეტოლოგიური ბრენდი, რომელმაც საქართველოში შემოიტანა ახალი ხედვა, რომ სილამაზეზე ზრუნვა ჯანმრთელობაზე ზრუნვით იწყება. ვალმარკთან ჩემი ურთიერთობა დაიწყო ვიტაფეროლით, რომელიც ეხლაც ჩემი ფავორიტია. არ შემიძლია არ აღვნიშნო ვიტაფეროლის დამსახურება არა მარტო საქართველოს მოსახლეობის, ზოგადად მსოფლიოს მოსახლეობის წინაშე, რამაც გამოიწვია მისი უზადო პოპულარობა და აღიარებული იქნა ორგზის ოქროს ბრენდად. ყველაზე ხშირად ხოლმე ვიყენებ მაინც Marsian Cheeks, Marsian Cheek Futura-ს, ანუ კალციუმის შემცველ პრეპარატებს და ასევე, რა თქმა უნდა, ვიტაფეროლს, ანუ დ ვიტამინს ბავშვთა ასაკში ყოველდღიურ პრაქტიკაში უნდა იყოს გამოყენებული. ვალმარკი მრავალი წელია ქმნის ინოვაციურ მაღალტექნოლოგიურ ვიტამინებს და საკვებ დანამატებს და ზრუნავს მოსახლეობის ჯანმრთელობასა და სილამაზეზე. კომპანია ვალმარკის წარმომადგენლობას საქართველოში ვულოცავ 10 წლის იუბილეს, ვუსურვებ წარმატებებს, წინსვლას და კიდევ მრავალი წელი ეზრუნოთ პაციენტების ჯანმრთელობაზე. მე მინდა პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა უთხრა მათ აი ესეთი მოღვაწეობისთვის. ვუსურვო წარმატება, ვუსურვო რომ დიდხანს იყოს ქართულ ბაზარზე იმისთვის, რომ ჩვენი შვილები იყვნენ გაცილებით უფრო ჯანმრთელები.